დღეს საქართველოს თავარი თემა არის ევროპის როგორც პოლიტიკურ დღესასწაულში ისე ყოველდღიურობაში საქართველოს ნაკრებმა აჩვენა საოცარი თამაში და მოიპოვა გამარჯვება და ყველა ამაზე საუბრობს და მეორე რომ ევრო საბჭოში იმართება პოლიტიკური დებატები საქართველოს დემოკრატიის გამოწვევაზე. საქართველოს ხალხის ხმა ესმის ევროპას. ევროპა მარტო არ დატოვებს საქართველოს. აი ეს სულისკვეთება იქნება დღევანდელ განხილვაში და დებატებში და იმ რეზოლუციაში, რომელიც შემოთავაზებული არის და დარწმუნებული ვარ ევროსაბჭო ამ რეზოლუციას ერთხმად დაამტკიცებს.